ორ გავუყარდა. მოსახლეობას უნდა შეხვდეთ დღეს. არა. რატომ? არა, ტაკი. როგორ არა, მე ვიცი რომ 2 საათზე გელოდებოდა ამდენი ხალხი ტყუილად ხო არ დგას აქ. მე მელოდებოდა? დიახ, თქვენ გელოდებოდნენ. ორი საათის მერე. არა, არა. და თუ დაგეგმილი არ ქონდათ შეხვედრა, რატომ მობრძანდით? გზაზე ვდგევარ. მე ვიცი რომ ამდენი ხალხი იმიტომ შეიკრიბა, რომ 2 საათზე თქვენ გელოდებოდათ. რატო გადაიფიქრეთ შეხვედრა? დაგეგმილი რომელ საათზე იყო შეხვედრა დღეს? ორზე, ორისთვის. ვინ გითხრათ, რომ შეხვედრა იქნებოდა? მთავრობამ. გამგებელი დაინახე. მანქანა როგორ შემოდის? რომელ საათზე გეგმავდნენ შეხვედრას მოსახლეობასთან? ორზე. რომელი ახლა? ოთხია? ეხლა არის 3:15 წუთი. და რას ფიქრობთ, რატო არ შედგა შეხვედრა? რა ვიცი. შეურაცხყოფა, მაგრამ აი არა შეურაცხყოფა. მთელი ცხოვრება აი მათი მე ტალაპოჩი ვყრივართ. რამდენი ხანია მაგ გამგებელს ელოდებით? აი მაგას მთელი ცხოვრება ველოდები და აქ არ ვიცი მე, აქ მოდის მარტო არჩევნების. და აქ არაფერი არ გაუკეთებია ამ სოფლისთვის ზუსტად ვიცი.